ახალი წესების საპროტესტო აქციებზე პარლამენტმა საკანონმდებლო ცვლილებები დაამტკიცა, რომელიც აქციის მონაწილეთა ქცევას უფრო მკაფიო და მკაცრ სამართლებრივ ჩარჩოში აქცევს. მოქალაქეთა მცირე რაოდენობა გზას ვეღარ გადაკეტავს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი კანონდამრღვევს არ არის გამორიცხული 2 კვირით მოუწიოს ციხეში წასვლა. პატიმრობით დაისჯება აქციის მონაწილის მიერ სახის ნიღბით დაფარვა, ცრემლსადენი ან სხვა მომწამლელი ნივთიერების ფლობა და დროებითი კონსტრუქციის მოწყობაც. 60 დღიანი პატიმრობა ემუქრება მასაც, ვინც აქციაზე პიროტექნიკით, იარაღით ან სხვისი ჯანმრთელობისთვის საშიში ნივთით იქნება შეიარაღებული. ლუკა ჩანგელიასთან ერთად ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ის უკვე კურიერი პიესის სტუდიაში იმყოფება. ლუკა, საღამომშვიდობის. კიდევ რა ცვლილება შევიდა კანონში, სულ დაკავებულია უკვე 14 ადამიანი. ავტოსანდრო, საღამომშვიდობის. ვიდრე უფრო ცლად ვისაუბრებდეთ იმ ცვლილებებზე, რაც კანონ პროექტში შევიდა, ჩვენ უნდა აღვნიშნოთ შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს 6 საათზე გამართული ბრიფინგი. მინისტრის მოადგილემ ალექსანდრე დარახველიძემ აღნიშნა, რომ გუშინდელ აქციაზე სულ 27 პირის მიმართ დაიწყო ადმინისტრაციული საქმის სამართლის წარმოება და მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ 14 პირი უკვე არის დაკავებული. ამ 14 პირის პროცესები დღეს სასამართლოში აქტიურად მიმდინარეობს. დადასტურებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქალაქო სასამართლომ 2 პირს 6 დღიანი პატიმრობა, 1 პირს 20 დღიანი პატიმრობა, 1 პირს 5 დღიანი პატიმრობა, ხოლო 1 პირს 8 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. ასევე არის ერთი ადამიანი, რომელმაც დაარღვია კანონი, მისი სასამართლო პროცესი ობიექტური მიზეზების გამო 28 ოქტომბრამდე გადაიდო და ის სამართლო დარბაზიდან გათავისუფლდა, ხოლო ერთი პირი მოსამართლემ სიტყვიერი შენიშვნის საფუძველზე გაათავისუფლა სასამართლოდან, შესაბამისად მას ამ ეტაპზე პატიმრობა არ შეეფარდება იმ შემთხვევაში, თუ არ გაიმეორებს კვლავ იმ დანაშაულს, რაც გუშინ ჩაიდინა. რა მოხდა გუშინ რუსთაველის გამზირზე? ხო, ეს კითხვა ყველას უჩნდება. ჩვეულებრივად როგორც ხდება ხოლმე, რამდენიმე ათეული აქციის მონაწილე შეიკრიბა პარლამენტის წინ, მათ გადაკეტეს გზა, მალევე შინაგან საქმეთა სამინისტრომ როგორც წერილობით, ასევე ადგილზევე მიმართა აქციის მონაწილეებს, რომ გადასულიყვნენ ტროტუარზე და გაეთავისუფლებინათ საავტომობილო გზის სავალი ნაწილი, თუმცა სადღაც 2 საათში ყოფილმა ომბუდსმენმა ნინო ლომჯარიამ გაავრცელა სოციალურ ქსელში პოსტი და აღნიშნა, რომ ახლა ყველა უნდა გასულიყვნენ რუსთაველის გამზირზე. ეს არის მისი სიტყვები. რის შემდეგაც თავად ნინო ლომჯარია გამოჩნდა კიდეც რუსთაველის გამზირზე და აქციის მონაწილეებმა ხელმეორედ გადაკეტეს დედაქალაქის ცენტრალური ქუჩა. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით დაობს ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო აქციის მონაწილეებთან და ამბობს, რომ მათ ის ცვლილებები და ახალი კანონი, რომელიც მიიღო უკვე საკანონმდებლო ორგანომ, დაარღვია. ახლა უფრო ცლად შეგვიძლია ჩვენ ალექსანდრე დარახველიძის კომენტარი მოვისმინოთ. მიუხედავად პოლიციის მიერ გაკეთებული არაერთი მოწოდებისა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ოფიციალურად გავრცელებული განცხადებისა, არ შეეფერხებინათ სატრანსპორტო მოძრაობა, აქციის მონაწილეები პოლიციას არ დაემორჩილნენ და გააგრძელეს კანონსაწინააღმდეგო ქმედება. ასევე დემონსტრანტების ნაწილს ჰქონდა შენიღბული სახე, რაც ასევე კანონდარღვევას წარმოადგენს. შესაბამისად მოხდა 27 სამართალდამორჩილი პირის იდენტიფიცირება, რომელთაგან 14 პირი უკვე დაკავებულია, ხოლო 13 პირის მიმართ მიმდინარეობს ადმინისტრაციული საქმის წარმოება და მომდევნო დღეებში მოხდება მათი საქმეების სასამართლოში ადმინისტრაციული წესით განხილვა. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული პირები განმეორებით ჩაიდენენ მსგავს ქმედებას, მათ მიმართ დადგება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. აქვე კიდევ ერთხელ მოუწოდებთ აქციის მონაწილეებს არ განახორციელონ კანონსაწინააღმდეგო ქმედებები და პროტესტი გამოხატონ კანონით დადგენილ ფარგლებში. სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დადგომაზე ალექსანდრე დარახველიძე მისაუბრა და ეს მოისმინა კიდეც მაყურებელმა, უფრო მარტივად გასაგები რომ იყოს ეს ყველაფერი. მაგალითად, თუ ერთ-ერთი მოქალაქე ერთხელ არ დაემორჩილება პოლიციელების მიერ მისთვის გაკეთებულ კონკრეტულ კომენტარს ან მოწოდებას, რომ დატოვოს ის ტერიტორია, სადაც არ შეიძლება რომ გადაადგილება შეიზღუდოს და მას ამის გამო 15 დღიანი პატიმრობა შეეფარდება, 15 დღემდე პატიმრობა შეეფარდება, ხელმეორედ თუ კვლავ გაიმეორა ეს დანაშაული, მაშინ შეიძლება რომ მას 1 წლამდე პატიმრობა შეეფარდოს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ მრავალჯერ ჩაიდენს იგივე დანაშაულს, უკვე არის იმის ალბათობა, რომ სასჯელი 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთით განისაზღვროს. ასევე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ მაგალითად არ აქვთ აქციის მონაწილეებს იმის უფლება, რომ თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო კონკრეტულ შეკრებას აკრძალავს და კანონსაწინააღმდეგოდ გამოაცხადებს, მაშინ მონაწილეობა მიიღოს. თუ ეს მოხდება, მაშინ შესაძლოა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ 60 დღემდე პატიმრობა მოითხოვოს და უკვე სასამართლო მიიღებს ამ საკითხზე გადაწყვეტილებას. ბუნებრივია, ამ საკანონმდებლო ცვლილებებზე უკვე გაკეთდა კომენტარი როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასევე მმართველ გუნდში, მაგალითად ირაკლი კობახიძე მთავრობის მეთაური ამბობს, რომ ეს საერთაშორისო
საერთაშორისო სტანდარტებთან სრულად შესაბამისობაშია და მან ამის კონკრეტული მაგალითებიც მოიყვანა, ხოლო რაც შეეხება თავად საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილი აღნიშნავს, რომ ის რაც ყოველდღიურად რუსთაველის გამზირზე ხდება, არის გარე აქტორების მიერ ორგანიზებული კონკრეტული ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც სხვადასხვა სახელმწიფოების მიერ არიან დაქირავებული, სწორედ ამიტომ ამბობს, რომ ეს შეშფოთება რაც შესაძლოა ამ კანონთან დაკავშირებით საგარეო კურსიდან ისმოდეს, გარკვეულწილად სწორედ იმასთან არის ასოცირებული, რომ ამ დრომდე ვერ ხერხდება საქართველოში იმ გადატრიალების მოწყობა, რის მცდელობაც 4 ოქტომბერს იყო. უფრო ვრცლად მათი კომენტარები ამ თემაზე შეგვიძლია მოვისმინოთ. თუ დამისახელებთ ერთ ქვეყანას, სადაც დედაქალაქის ცენტრალური გამზირი იკეტება 100 და 150 კაცის მიერ ყოველდღიურ რეჟიმში, ერთს თუ დამისახელებთ, მაშინ მე დაგეთანხმებით, რომ ეს არ არის საერთაშორისო სტანდარტი. როდესაც მოძალადეების გათავისუფლებას ითხოვენ და 50 კაცით ქუჩას კეტავენ, აქ უნდა მიყვეჩვენ საზოგადოების ინტერესებს. საზოგადოების ინტერესებშია სიმშვიდე, საზოგადოების ინტერესებშია ის, რომ ქვეყანა მშვიდად განვითარდეს და სწორედ ამას ემსახურება ეს კანონი. მე გარწმუნებთ, როგორც იურისტი მათ შორის, რომ ეს კანონი თავიდან ბოლომდე ეფუძნება საერთაშორისო სტანდარტებს. ეს არის უცხო ქვეყნების მიერ დაქირავებული ორგანიზაციები, მათი ინტერესები საქართველოში გასატარებელია და მათი ინტერესი რაც იყო სხვადასხვა უცხოური ჯგუფებისა, ჩვენ ვნახეთ 4 ოქტომბერს, როდესაც პრეზიდენტის სასახლის შტურმის პარალელურად განცხადებაზე ავრცელებდნენ, გადატრიალება სულ ჩადგმული და ორგანიზებული და მხარდაჭერილი იყო გარედან, ასე რომ მათი ინტერესების და დავალების შემსრულებლებია ეს ორგანიზაციები. ყველამ გასცეს ერთ მარტივ საკითხს პასუხი. აქვს თუ არა, უნდა ჰქონდეს თუ არა 20 ადამიანს იმის უფლება, რომ გადაკეტოს ქუჩები და ხელი შეუშალოს მილიონნახევრიან ქალაქს. არა აქვს. თუ კი ამას მოქმედი კანონმდებლობა არ არის საკმარისი ამის პრევენციისთვის, პარლამენტი მიიღებს ყოველთვის შესაბამის ზომებს იმისთვის, რომ კანონმდებლობამ შეძლოს პრევენცია. ლუკა, როგორც მოვისმინეთ, ხელისუფლება კვლავ გარე ჩარევებზე საუბრობს და ამის დასტურად მოყავთ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მაგალითიც, რომელიც აქციაზე იმყოფებოდა. ეს ქმედება კი ვენის კონვენციის დარღვევად მალევე შეფასდა. კი, პირველ რიგში უნდა ავხსნათ, რას მოიცავს ვენის კონვენცია და 51 მუხლი, რომელზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე მართველი გუნდის წარმომადგენლები. ეს კონკრეტული მუხლი ამბობს, რომ არც ერთ დიპლომატს, რომელიც ან საქმიანობს სხვა სახელმწიფოში, ან ჩადის საქმიანი ვიზიტით ამ სახელმწიფოში, არ აქვს უფლება, რომ არ დაიცვას ის წესები და კანონები, რომელიც შეიძლება ქვეყანას ჰქონდეს. მაგალითად, საქართველოს შეიძლება ჰქონდეს შეკრებისა და მანიფესტაციის კანონთან დაკავშირებით, ხო? ასევე ვენის კონვენცია ამბობს იმას, რომ ყველა პირი უნდა იყოს ანგარიშვალდებული თავის ქვეყანასთან და გარკვეულწილად ქვეყნებს შორის ურთიერთობა მაქსიმალურად დაიცვას და ეცადოს, რომ ეს ურთიერთობები არ დაზარალდეს. რასაც ფინეთის მაგალითზე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ნახეთ, რომ გარკვეულწილად მოჰყვა ქართული ოცნების მხრიდან მკაცრი კრიტიკა ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებას, რომელიც რუსთაველის გამზირზე მივიდა. ამის შემდეგ ირაკლი კობახიძე მასთან გამართული შეხვედრა გააუქმა და ამბობს, რომ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი არაერთ ტყუილში არის მხილებული. ირაკლი კობახიძე იმასაც აღნიშნავს, რომ საქართველოს მთავრობის სურვილი არ არის ვინმესთან კონფრონტაციაში ან კონფლიქტში შესვლა, უბრალოდ ამ შემთხვევაში სხვა გამოსავალი არ დარჩა, რადგანაც პირდაპირ შეასრულა, როგორც პრემიერი ამბობს, ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გარე დავალება და მივიდა იქ, სადაც გარედან დაგეგმილი ღონისძიება ტარდებოდა. თუმცა ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრამდე იყო მაგალითად გერმანიის ელჩი, რომელთან დაკავშირებით ჩვენ არაერთი განცხადება მოგვისმენია, ხო, მაგალითად ის, რომ ის მამუკა ხაზარაძისგან ბინას ქირაობდა, ესეც არის ვენის კონვენციის დარღვევა, როდესაც არადეკლარირებულად ხდება ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში დოკუმენტებთან დაკავშირებული პრობლემა ნამდვილად იყო, როგორც გაირკვა გერმანიის მთავრობამ მის კონსულტაციებისთვის ქვეყნიდან გაიწვია, კონკრეტულ მიზეზზე არ საუბრობენ დღეს ბერლინში, თუმცა ამ ყველაფერს რიგი ადამიანები უკავშირებენ AfD-ის, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის მიერ გაგზავნილ მოთხოვნას გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროში, სადაც პარტია მოითხოვდა ახსნა განმარტებას ფიშერის საქართველოში საქმიანობასთან დაკავშირებით. ეხლა რომ დავუბრუნდეთ ისევ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ამ თემაზე, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ არაერთხელ ისაუბრა და შეგვიძლია ერთ-ერთი კომენტარი ახლა მოვისმინოთ. 50 ეგრეთ წოდებული აკაცუკი იყო შეკრებილი იმ აქციაზე და 51 აკაცუკად მივიდა ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის წარმოადგენთ ამ შეკრებაზე, რაც წარმოუდგენელია. ხო, ეს მეტყველებს ევროპული ბიუროკრატიის წიაღში არსებულ უკიდურესად მძიმე მდგომარეობას. როდესაც ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პირდაპირ მოძალადეებს
ემხრობა და აგულიანებს, ეს თავდაც შეგიძლიათ შეაფასოთ რას ნიშნავს. და კიდევ ერთხელ ჩვენ არ ვეძებთ კონფრონტაციას, მაგრამ ხდება ხოლმე ყოველჯერ ესეთი რამ. ჩვენ საერთოდ არ გვინდოდა არც შეხვედრის გაუქმება, არც რაღაცა უარყოფითი თქმა საგარეო საქმეთა მინისტრს, მაგრამ მან დაიწყო ეს ყველაფერი, ხო? მან გააკეთა ისეთი რამ, რითაც არ დაგვიტოვა ჩვენ შანსი, რომ რეაგირება არ მოხდეს. მართლ გუნდში მაგალითად საკანონმდებლო ორგანოში ასევე საუბრობენ გარე ძალების გავლენაზე სალომე ზურაბიშვილზე, საქართველოს ყოფილ პრეზიდენტზე, რომელიც სხვადასხვა სახელმწიფოებში ხშირად დადის და ლობისტობას უწევს ოპოზიციურ პარტიებს, მათ იდეებს და საქართველოში ხელისუფლების ცვლილების იდეას. ახლა მართლ გუნდის წარმომადგენლები, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე, მიიჩნევს, რომ კონკრეტული ქვეყნების დავალებით სალომე ზურაბიშვილი საქართველოს წინააღმდეგ ჰიბრიდულ ომში არის ჩართული იმისთვის, რომ ქვეყნის სუვერენიტეტის ამოტრიალება, როგორც ჩალო პაპუაშვილი ამბობს, მოხდეს. სალომე ზურაბიშვილი, როგორც უცხოური აქტივი საქართველოში, მას იყენებენ ყველაზე საძაგელი ტყუილების გასავრცელებლად. შეგახსენებთ, რომ ის იყო თავის დროზე შარშან 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, რომელმაც ყველაზე ამორალური ტყუილები გაავრცელა ქართულ არჩევნებთან დაკავშირებით. იგონებდა, რომ თითქოს იყო რაღაც პირადობის მოწყობების ორჯერ გამოყენება, რაც დადასტურდა, რომ იყო ტყუილი, იგონებდა, რომ თითქოს იყო რაღაც 300,000 ზეციური საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც არსაიდან გაჩნდა არჩევნებზე, რაც დადასტურდა, რომ იყო ტყუილი, იძახოდა, რომ ეს იყო რაღაც მასიური შეტევა არჩევნებზე რუსეთის მხრიდან, რაც დადასტურდა, რომ იყო ტყუილი. აქ უბრალოდ ერთი რამე უნდა ამოიკითხოთ, ის ამას თავის არაკეთებს, რა თქმა უნდა. აქ უნდა ამოიკითხოთ გეგმა იმ უცხოური ჯგუფებისა, რომელიც საქართველოს ამოყირებას ცდილობენ. საკანონმდებლო ცვლილებები მიღებულია, პირველი პრეცედენტიც აღსრულების კანონისა უკვე ვნახეთ დღეს, სასამართლო პროცესები გრძელდება და შესაბამისად ვაკვირდებით მოვლენების განვითარებასაც. მადლობა ლუკა, ეს იყო ლუკა ჩანგელია.